მარტო. ვინ ამდებს მითხარი, ვინ? არავინ არ დებს, ჩემო კალო, მე და ქართველი შვილის მეტი არავინ არ იხდის ამ ლიფტს და აიღე და ააგროვე თქვენ და არ შევწუხდი კაცო. წაიღე, წამოიღე მე მივხედავ, მე ამას, მე მივხედავ. მიხედე გენაცვალე შენ და მიდი და ისქენით კაცო, ვერ გავინახავ თქვენ. ნანული. როგორი ბიჭია გოგო ეს ახალი? კარგი ეხლა. კაი, მომიყევი ახლა რა. გოგო სიმპათიურია თუ ესეც თავგასიებულია? იმას რა ვიცი გოგო ეხლა. თავგასიებული ის იყო. ხო. ხო, ეს მთლიანად გასიებულია. მოგასიებებს ვერ ავცდი მოკლედ რა. აი შენ რა გითხარი. ხო, რა ვიცი გოგო ეხლა ამას სახლში რა დროს ჩემი გათხოვება იყო, მაგრამ სიყვარული თუ გეწვევა, ხო იცი. არა, სიყვარულს ვერ გაიქცევი. ხო, რა ვქნა, მეზობლების ლაპარაკს სად უყურო მე გენაცვალე ეხლა. ორჯერ გათხოვება ჩემო კარგო თუ მოზობაა, მაშინ რა გამოდის ეგრე? პირველი სართულის ლალი გენაცვალე თუ ერთხელ არის გათხოვილი ვერ დახტის, ხო, სხვის ქმრებზე აქეთ-იქეთ. ვინ ლალიზე ამბობ გოგო, ჩემზე? ლალი შენა ხარ? გოგო ციალა მეგონე უცებ რა ვიჭერი მეს. მე ზოგადად ვამბობ შენზე კი არ ვთქვი ეხლა კაცო. ჩემზე. ზოგადად ვამბობ, რომ ჭორიკნებს ვერ ვიტან ეხლა. ვისაც ვთქვი მიხვდა ალბათ, ხო? გოგო, რომელი ჯობია მაინც, ა? გურამ გულზე ხელი დაიდე და მითხარი. გურამი თუ ეს კარგი ეხლა გოგო, რომელი ჯობია და ესა. კაი, მიდი მითხარი. ის კი იყო სოფლელი, მაგრამ კი ქონდა იმასავით, ტრინოლი ძრავივით კი ის კი იყო. როგორ არის 500 ცხენის ძალაო თუ სიკვდილი და ეს რა ვიცი ეხლა ეს იმას არის დადის დაფრუტუნობს გაზეა, ხან ჩაფრება, ხან აინთება. ხო რა ვიცი. მუშაობს, ხო? მუშაობს რაღაცა ცეხი აქვთ იმის, რა ქვია, მეტალოპლასმასის და მუშაობს იქ, ხო. დაღლილი მოდის ხოლმე სახლში. დაღლილი ეხლა საღამოთი არა. აბა. იმდენად არა, უფრო დილას გადის დაღლილი. დილას? მაინც საფლობისთვია ეხლა ხო ხვდები გოგო და. ხო. გოგო, ძალიან ვაფასებ მგონი. არა, კაი კაცია, ძალიან კეთილი კაცია და პირველ რიგში მე ეგ დავაფასე. ლალი ახლა რას ქვია, ხო? ძალიან. მე ფანჯრები მქონდა გამოსაცვლელი ბონდომ გამომიცვალა. კი, მაცივარი რო გამიფუჭდა ბონდომ გამიკეთა. სახელურები მქონდა კარებზე ბონდომ ოქროს ხელები აქვს. არა, ნამდვილად. ოქროს ხელები. შენც უნდა დააფასო მერე, უნდა დააფასო. ვაფასებ მერე, გოგო, არ ვაფასებ, რაც შენ ჩამოთვალე ეხლა კი არის 1000 ლარის საქმე. მაგა მეზობლობაში გეუბნები მაგასას, რაღაცას, თორე. რა სადა ხარ შენ კიდე კაცო? გამარჯობა ბონდო. გამარჯობა. როგორ ხარ? კარგად, თქვენ როგორ ხართ ბონდო? საჭმელი არ იქ ანუ რამე? საჭმელი არ ვაკეთებ ეხლა. ხორციანი გამიკეთე რამე, ხორციანი. ხო, ხორციანი არ დაგადიწყდეს ხო. ფეხები გაიწმინდე რო შემოხვედი, რო შემოაბოტებ, კაცო, გაიწმინდე ფეხები. სად გავიწმინდო, ქალო, სპორტული აგრია აქ, სად არის ტილო? ტილოა ეგ, ტილო. და არის, ქალო, ტილო სპორტულია ეგ. ტილოა უკვე. უკვე ტილოა, გაიწმინდე. ხო. და რაღაცა მოიცვი კიდე იმისა, რა ქვია, სტუმარია მოსული. მოვიცმევ, ქალო, მოვიცმევ, მაცადე ეხლა. ხო და ლალი ესე მოკლედ. შენმა ბიჭმა ვიცი რომ ჩააბარა, ხო? ხო არა, ძალიან ყოჩაბეკები. სტუდენტს რამდენი უნდა, ხო იცი, ვერ ვწდები, ვერ არ. აბა რა, გოგო, აბა რა, ხო. ხო, ხორციანს მიკეთებ საჭმელს, ქალო. გავაკეთებ, დაჯექი, რა შემჭამე, კაცო. გამიკეთე, გამიკეთე ხორცი მინდა. ხო, დაჯექი. კაი. წავალ მე, ხო? იყავი გოგო, რა გეჩქარები? არა, არა, წავალ და. კაი. დაგირეკავ მერე ლალი, ხო? ისე ჩვენ ლალეს კაი ტრაკი აქვს, ხო იცი? რაც აქვს აქ. რა თქვი ბიჭო? ტრაკი აქვს, კაი, ტრაკი. შენ თუ ტვინი ხო არ ჩაგეღუნა ამ ფაფლობის თვეში ცოტა. რა გინდა ქალო, რას მოდიალო, ცოტა ისა სიტყვები დაფიქრდი რას ლაპარაკობ რა. რა გინდა რას ლაპარაკობ, ეს აზრდეთ უხარ საერთოდ ესა. ჩემზე რომ ვიღაცა ეგეთი რაღაცა თქოს, ერთი რა რეაქცია გექნება? ქონდეს და თქვა რა, ჩემი რა მიდის. რო ხარ ხმელი წიფელი ვიქ. მოი შეუბედურე შენ რა განსხვავება რა წინ ჩაღუნული იყო ის, იგივე ხარ შენ რა მართლა. აი, გაი არ მინდა ქალო ეხა გეუნები საჭმელი გამიმზადე თქო. არ მინდა ის ხო. წინ ჩაღუნული, მეტი არაფერი.. რას დადიხარ ჯერ საერთოდ რას დააბოტებ და რას დაბოზაობ ამ ძმაკაცებთან ერთად? ვინაა ქალო, ბოძი შენ ეხლა მართლა არ გამაგიჯო. მადლობა კიდე კარგად შეგამკე, რა ქვია, სხვათა შორის ძველ ქართულად ლამაზს ნიშნავს ბოძი და მადლობა თქვი კიდე. მე რაღა შენ გამოდექი პატიოსანი ალალ-მართალი ერთი გამაგებია. შენ ბევრს ლაპარაკობ, სად ბრძანდებოდი ჯერ გუშინ რომ მოეთრიე ამ შუაღამე, სად იყავი? სად ვიყავი და დავლიეთ ბიჭებო, დავთვერით, მაგრა დავთვერით. ყოჩაღ, დალიეთ. მერე ვერ გავიგე რომ მოდიხარ შუაღამეს და გვაღვიძებ, აქ ნასკი გამხატე კაი ჩავკლაპე. ბავშვი გააღვიძე, ვერ გავიგე, შენია ეგ ბავშვი რო გავაღვიძო? რა იყო ქალო, ხანდახან რომ მოთხოვ, ნახე რა ბავშვი მომიჟოშკა რა უნდა გელაპარაკო მართლა თავი დამანებე. ხანდახან გათხოვა რა ზაპასკა პარიშკაა თუ რას ქვია ხანდახან გათხოვა. მიდი საჭმელი გამიკეთე ქალო, პახმელიაძე ვარ, თავი გამისკდება სადაც თავი გაგისკდება. მერე თავი თუ არ გენანება კორპუსი მაინც შეიცოდე. კორპუსი რა შუაშია? აბა ეგ თავი რო გაგისკდეს აწევს ამ კორპუსს აერში. ეხა ქალო მართლა ნერვები არ მომიშალო, მაიტა რამე მაჭამე ხორციანი რა. ხორციანი ხო. ხო, ხორციანი. ხორციანი. აგე ვაშლი დებს და ჭამე თუ ფსხალი, ვაშლი. რა თმინდა ქალო ვაშლი ხორციანი მინდა ხო? ხორციანია სავსეა ჭიებით. გაგიზგნე და ხორციანი. ქალო შენ ხო არ გასულედი რამე ხორციანი მომეცი. მაჭამე, მაჭა ჭამად რო ხარ გადაქცეული. დედა შენი ისე ხარ გასქელებული ხარ და გაზულუქებული შენ ზუსტად დედა ჩემის ბრალია რო ეგრე ისა გაგაზულუქდი. ხო, დედა ჩემის ბრალია მართალია. ანუ მეთანხმები დედა შენის ბრალი როა, შენი გაზულუქება. ხო, დედა ჩემის ბრალია. აი მაშინ ისე რაღაცებს იძახოდი და მერე არა უტიფარი რო ხარ ეგ ვისი ბრალია, მამა შენის ალბათ, ხო? ხო, მამა ჩემის ბრალი იქნება, ხ მაგის გაზრდილი ვარ, და მაგის ბრალი. ხო, მამა შენ ან მეთანხმები, მამა შენის ბრალი როა, უტიფრობა. ხო, გეთანხმები, მამა ჩემის ბრალია. რომელსაც მგონია რომ ეკონომიკა 2025 შემცირდა კიდეც, მე არ ვიცი თქვენ როგორ თვლით. და ეს რეგვენიზმი მამიდაშენმა გადმოღცა? ეხლა მამიდაშენ შენ თავი დაანებე დაცვი თუ არა სუსტი წერტილი? აი და უკვე ამას. მამიდაშენი ბრალია, მამიდაშენის კი არა, მამიდაშენის ბრალია, ყველაფერი რო გეუბნები, მე მამიდა არა მყავს ჯერ ო არა კაც კი არა, კარგა ყველამ თავის მამიდას მიხედო, კაცელ მამიდას კიდე. მამიდაშენის ბრალია ზუსტად. მამიდაშენის ბრალია თქო და გაჩუმდი. დავსვი ტოჩკა თუ არა? შენისთანები დამიგდია აქ და გამიჩუმებია. სიკვდილი. ქალო მისმინე შენ იმ ქალს, იმ კაცს ხშირად ნუ ახსენებ თორე თავმოყვარეობა მაქვს მეც რო იცოდე ისე. ვინ კაცს ვახსენებ? რა შენი საქმე ვისაც ახსენებ, ხო იცი ვისაც ახსენებ. ხო, თავმოყვარეობა მე არა მაქვს თავმოყვარეობა რომ ვიჩქარე და შენაერ იმას, რა ქვია, გასიებულ სისავქენი გავყევი მართლა რა. რა მინდოდა რა მეჩქა ატეხილი ვიყავი უბრალოდ იმ პერიოდში თორე. ცალკე მარტი დაემთხვა, ცალკე ბანკები მაღრჩობდნენ და რა მექნა? ნანული, შენვე არ მიცნობ. შენ არ იცი მე რა ლამაზი ვარ, ქალო. ო, რას ამბობ? ალენ დელონი ხო იცი? დამკვდარი სიმპათიური რო იყო. მერე? მე ვარ მთასავით ალენ დელონი. კი, კაცო. სითბოც ვიცი, სიყვარულიც ვიცი და რომანტიკოსებიც ვიცი. აბა. საჯარო ბიბლიოთეკის ის თუ იცი, მისამართი ერთი. ერთი ორი წიგნი რო შეგეშვებ აქ თავში. რა საჯარო, რის საჯარო, ქალო ხო იცი ჯარს ვემალებოდი, რა თმინა ეხლა საჯარო დაიწყო, ორი წელი ვემალებოდი ჯარს. სულელია. ისე მეც კაი დღეში ვარ რა, ბავშვობაში მეუბნებოდნენ ჭამე-ჭამეო და კარგად მოასუფთავე, ლამაზი ცოლი გეყოლება. მეც კიდე ვაპრიალებდი, მაგრამ თურმე მატყუებდნენ რა. იმ თემს მერე კარგად აპრიალებდი? აბა რა შვებოდი? ხო, მერე კარგად თუ აპრიალებდი, ჩაგეხედა, საქონელს რო ემსგავსებოდი. მერე. ეხლა ქალო შენ მართლა არ გამაგიჯო და არ მომიშალო ნერვები. წადი თავი დამანებე ეხლა, კაცო. მართლა თავი დამანებე შენ რა, რა ნერვებს მიშლი ამ ახალ გათხოვილზე, კაცო, რა ნერვებს მიშლი? გამანებე მეთქი ეხლა თავი ნუ მიშლი ნერვებს რა. მომაწოდე ერთი ეგ უთო სად არის? უთო რა უყავი? შენ შეინახავდი, მე რა ვიცი სად არის. ამის შემდეგ გუშინ მანდ ვაუთავებდი და ეხლა სად წავიდა? კაი, მე მოგეხმარები, არ გინდა უფრო. გამიუთოვე მაშინ თუ მომეხმარები. ყველაფერს რომ მე ვაკეთებ. მოგეხმარები, ხო? გაუთოვ. რა სიკვდილი ამიტყდა ეს ხელება. არის ხო დამტანდი. 50 60 აჰა, ეს ერთი. რას აკეთებ ბიჭო? გიუთოვებ და ვასწორებ, რას უნდა ვაკეთებ? შენ გაწურვაც გეცოდინება მაშინ. ო, ნანული, გინდა მაგარი ისტორია მოგიყვე სამსახურში რა მოხდა გუშინ? მოგიყვები რა, მაგარი სასაცილოა დავიხოთ მოყევი, ჰა, მოყევი. ქალი მოდის რა, ქალი და ის მინდაო, ფორთოჩკა მინდაო, ფორთოჩკა 35 45-ეო და ის კი არ იცის პალასა 60 55-ზე რო, მაგრამ ეხა ქალია და იმა რა იცის. ქალმა რა. სახლში დავიხოცე ციცილი ხო გეუბნები სამსახურში. რომ ახსენდება ეხლა. ნანული! ნანული ბავშვს ვაძინებ და გააჩერე ეგ ბონდო, კაცო, ვერ დავაძინე ბავშვი. ჩაიწყვიტე ხმა ცოტა. ხო, რა. იუმორი მაინც მქონდეს, რას ბოდიალო. მე რო იუმორი რა ისე. არა იუმორში არ პრობლემა არ მქონდა არასოდეს რა. ერთი ის რა იყინი და მეორე შენახარ ისა რა ქვია, ხაზ ანუ. აი. ო, აი სტუმარიც მოვიდა. მობრძანდით. ვინ არი ხარ? რომელი ხარ? მე ვარ შენი მემერი პანტერა. მობრძანდი, რომელი ხარ? მე ვარ შენი მემერი პანტერა თქო. ვინ არის? რა ქვია, ვინ სიკვდილი? მობრძანდი. ო. სალამი? სალამი? ბონდო? აბა ბონდო. აგე ბონდო. აბა ესე დადექი. რომელი ბონდო? ბონდო რა, აგე ბონდო. ცოტა მაღალი ბიჭი რო ვარ. ხო, ბონდო. შეიძლება სახელით ვერ მიხსენებ, ხო რა, სახეზე უნდა გეცნობოდე. შეიძლება სახეზე მეცნობი, ხო? ხო, ბონდო. ხო, ბონდო. ბონდო. ხო, მისამართი ხო არ შეგეშალა შემთხვევით. გამარჯობა ნანული, როგორ ხარ? აბა მომიყევი. მისამართი ხო არ შეგეშალა. ისა მიეცი ხურდა და წავა რა ბონდო. მათხოვარია ვიღაცა ხურდა მიეცი. მათ ხო არ ჩაყარდა თავის ეგა გასიებული. რა სიკვდილი გინდა, რატომ როდის საკეთია ერთი გახსენდებოდი, რატომ მოხვედი? შენ სანახავად არ მოსულა? აბა ვის სანახავად მოხვედი? ბავში მომენატრა და ბავში უნდა ვნახო, რა არის პრობლემა არა მე? ბონდო. ხო, კაი, კაი, კაი რა პრობლემა ნახე. კაი დროსია, ბავშვი გაგახსენდა, ხო, კაი დროსია. ჩემია ბავშვი, როცა არ არის ბავშვი. როცა მინდა მაშინ გამახსენდება ბავშვი. ხო, ჩემ ფეხებს გაგახსენდება, არ არის. სად არის? სოფელშია. სოფელშია? ბონდო სოფელში ისვენებს. ხო, ჩემთან არის სოფელში. რომელ სოფელში? სოფელში, ძევრში. ძევრი, სოფელი. ძევრი. ხო. გამარჯობა. რა ჯანდა რატომ მოხვედი? არ მაინტერესებს. გათხოვით ხარ, გამედნიერებული ხარ. რას მელაპარაკებ? საიდან გაიგე ნეტა? ყვითელი პრესა. გავიგე. შენ ხო მასმედიაში ხარ იქ პერის ბურჯად და მობილოცავს მორიგი ადამიანის გაუბედურება, ნანული. არა, წარმატებებს გისურვებ. აი ეგ ცინიზმი უნდა ჩაგაყოლო კუბოში შენ. ცოტა ხანში. იზიარებ შენ წუხარებას ჩემო ძმაო, აბა. ო, რას იზამ ხდება? ხო, აბა რას იფიქრებდი აბა არა? ესე უცებ, არა? ესე უცებ მოხდა, უცაბედად არც მე არ ველოდებოდი. არც ელოდებოდი. არა და გუშინ იცინოდი, არა? ხო. ხო. აბა ესე იცი. აჰა, გახედე ამინდის ტირიფ ბიჭო. მე ბევრი დრო არა მაქვს რა. ბავშვი არ არის ხო მე მგონი გასაგებად. არ არის ბავშვი, არა, გითხრა მე მგონი. დიდი საჭმელი მაჭამე რაღაცა. აა, მოგენატრა ჩემი გაკეთებული სადილი? არა, სადილი კი არ მომინდა, უბრალოდ პახმელიაზე ვარ და რამე მჟავე მინდა და მჟავე საჭმელის მეტი რა გაქვს სახლში. ხო რა? აბა ბონდო, მოდი აქეთ, აბა აქეთ. რა არის, აბა? რა არის? მომიყევ აბა როგორ გაიცანით ერთმანეთს. ო, პირველად პაემანზე დავპატი, არა, პირველად შამპანური გავუგზავნე. შამპანური გავუგზავნე. ო, შამპანური გავუგზავნე. რითი? რითი? ხოსტით. მერე? ო, მერე პაემანზე დავპატიჟე. პაემანზე, სად? რესტორანში? არა, ფოსტაში. მერე, აბა, მერე. ხო, მერე აი ეგრე ძვირიან ქალაქებს დავარეკინე. ძვირიან ქალაქებს დავარეკინე, მაგით მოვხიბლი რა. და მერე გავიარეთ და საწოლთან მოხვდით შემთხვევით გავლით და იქ წავიქეცით. და სანამ სამჯერ ხელი არ დავარწმევინე, მანამდე კი არ დავნებდა. არა, ცხოველებში ყოველთვის ცხოველთა სამყარო ყოველთვის ბაიტა, ქალო, რამე საჭმელი მაჭამე მე რა, ხო მოგისმინე, მე მგონი ეხლა. ბონდო, მოდი აბა ერთი წუთი, მოდი აქ. რა არის აბა? ეხლა მომადგნე ნახ ისინი. კარგად მომისმინე ხო, შენ. სიჭამიები. გისმენ აბა? ჯიგარო. ეხლა მე და ნანულისა რა. გარკვეული რომანტიკული და მრავალფეროვანი ცხოვრება გვაკავშირებს ერთმანეთთან. ხო და ცოტა წყნარად იყავი რა. გაიგე? რა გინდა რა? წყნარად იყავით ხო რა, ქალი აცრემლებული არა ვნახო, თორე წითელი აგენთება. რა წითელი? წითელი. რა წითელი? შუქნიშანი? წითელი თქო, წითელი. აა, შუქნიშანი თუ არა პრიბორი? რა ის პრიბორი? აბა რა წითელი? აა, პამიდორი. ნანული. ამას ტვინში კალორიები აკლია ცოტა რა. კი, შენი არ იყოს. იმიტომ ძალიან აქვს შიფერი დასხურებული და სადან ნახე? სახურავზე იყო ზევით ანტენა. ანუ პირველივე შემთხვევას ხო გაყევი თუ რა არის ესე, ვინ არის? წადი რა, შენი საქმე არა, რომელიმე შემთხვევას გავყევი მე ეხლა. შვილი, აბა ერთ დაჯექი იქით იქ. რა არის რა? იქით მიჯექი და. ხო, ქალო მართლა საჭმელი მომიტანე, ხო მომიშალან. ვაკეთებ. ხო, გელოდები, მიდი გაზეთს წავიკითხავ. რა ყოფილა გეუთო. ბიჭი. ეს იქით გაიხედე ბედს. იქით გაიხედე, ხო რა იყო რა პრობლემას მიქმნი? გაიხედე იქით. ეხლა ხელი ჩაწიე თორე თუ ამოგატყი ქუსლი უკნიდან. გამოგივა წინ. როგორ ახ ფისო? ხელი ჩაწიე გამოგივა. რა იყო რა იუცხოვე ვერ გავიგე. ფისო ბებია შენია. სხვათა შორის რა არის, იცი ამ ბოლო დროს ძალიან მოხიბლული ვარ მე ამ დამაქალებით და. რას მე ეხლა გახდი ხო დამაქალი? ხო რა არის? ხო აქამდე თუ სოფლელი ვიყავი, ეხლა როგორ ამოხდა ეგეთი? ხო რა მოხდა სოფლელი დამაქალი ხარ რა ჩვეულებრივ. სოფლელის ხმა მესმის დაახვიე ეხლა აქედან. ბავშვი მანახე კაცო სად უნდა დავახვიო, სად უნდა დავახვიო? დაახვიე აქედან. რას ეჩურჩულები ჩემ? სტუმარი მიდის. ვის ეჩურჩულები? ცოლს რას ეჩურჩულები? შენ რა პრობლემაა არა? რა პრობლემაა ჩემ ცოლს რას ეჩურჩულები? ჩემი სპორტული რატო გაცვია? რატო ეჩურჩულები ჩემ ცოლს? არაფერი მიდის სტუმარი. რას ქვია მიდის რატო ეჩურჩულები? არაფერი მიდის სტუმარი. ვის ვინ შენ გადი იქ? ცოლს რატო ეჩურჩულები ჩემ? კაცო, მიდის სტუმარი, მიდის. მოდი დადე აბა ხელი დადე ხელი დადე მოდი. დადე ხელი დადე. დადე. მოდი რა რა ხელი დადება რა ქვია ცოლს რა მიდის აბა ვის ის ესა? ვის ის ესა? ჩაქჩე და თუ მოვეტი მაგრამ ვის ის ესა ეს რო გავატყა ეგ შუბში. ხელი გამიწია ჩაქჩეჩქო მან. აი ბობოყვათივი თავი კი არა. გაანებე მიდის. გაანებე მიდის და მე გავაცილებ ამას. გამოდი აბა აქეთ გამოდი. შენ მიდიხარ. გამოდი. ბავშვი გამოიყვანე. ბავშვი კი არა გამოდი აბა აქეთ. გაანებე რა გინდა? გადავანებო ქალო თავი რა უნდათ აბა შენთან. აი ხლა მართლა აი აი მოგიგრიხავ როგორია? წამოდი აბა ერთ გავაცილებ მე გავაცილებ. გადი მოუწე აქედან მართლა სად ვაცილებ? მოდი სად ვაცილებ? გაცილებული გაჩვენებ. გაცილებული გაცილებული კაცო რა ბნერად მიშლით რა ვეღარ გავიგე რა. გადაბრიეს და ვეღარ ხელა რა მართლა რა სიკვდილი რა მართლა ჯანდაბა ძველი ქმარი ახალი ქმარი აძინ ხუია ბლიად მართლა. კრემი ვიყიდე რომ შუბზე რო წავ შაბაშს რომ არტყამენ შუბში კაცო. ხო. მაყრის ეს რუსული ფული რა. რუსული რა ქაღალდის გამაკეთებენ გავგიჟდი კაცო, კაცო არ შემეძლია გამანებო თავი. გაჩერდი ბიჭო სისულია ვერ წახი. ბიჭო რა მაინტერესებს შაბაშზე გამახსენდა. ეხლა ამ შაბაშს რო ავიღებთ, შაბაშს დავხარჯოთ თუ კვირაში? გაჩერდი მუჯო სტიდნა მოსკოვში ვარ, გაი მუჯო სტიდნა მუდიხობიათ კრუგომ ბეგომ. გაჩერდი იცი რა მინდა როგორ ამ ფულს ახლა დღეს დოლარისთვის ამბავია რაღაცა აქეთ იქით სერიოზული მურიში ამბავია. ფულს რომ მოვაქუჩებ რაღაცას, ასე უნდა შევკრა დავკიდო ჭერში რა. მოიცა ჭერში რატო უნდა დაკიდო კაცო? ბიჭო ფული ჯოჯოხეთს ანათებს და ოროთახიან ხრუშჩოვკას აღარ გაანათებს. სულათა ვარ გაჩერდი. ზღველია გაჩერდი ხალხი. მოდიან, მოდიან, აი ეს მოვიდა ტაცო მოვიდა. სასიქადულო ხალხო და თქვენ გენაცვალეთ და ბიჭებს გაუმარჯოს ბიჭებს. გამარჯობა ბატონო. გენაცვალეთ ბატონო თამადა გენაცვალეთ, გენაცვალეთ, მოდი გენაცვალეთ. მოდი შენი ჭირი მე დამძალდი კაცო. საფეფლე არ იყო კაცო რა რა და როგორ ახარ ბიჭებო რაც ნატაშა ანატოლი რა გენაცვალეთ გასპაჟი იცი? არა შო კაცია, კაცია გენაცვალე, კაცია ნატაშა რა მნიშვნელობა ერთი ჩორტია თო. თქვენ გენაცვალეთ როგორ ახარ ბიჭებო როგორ ახარ? ბატონო თამადა როგორ იმგზავრეთ, როგორ იმგზავრეთ? ბატონო ჩვეულებრივად ვიმგზავრეთ. ხო, პირდაპირი, ხო, პირდაპირ თბილისში და პირდაპირ დემო დოდოში შაბა. დემო დოდო, გენაცვალეთ, გენაცვალეთ. კი ბატონო. გენაცვალეთ, გენაცვალეთ. სოლამი შენ გენაცვალე რა, აი ესო სასიყვარულო სუფრა მართლა ბიჭები გენაცვალე დიდი მადლობა. მართლა მიხარია ესა ტამარა. Я ваш очень большой поклонник да რო იტყვიან მართლა очень. Я знаю ваши песни, да вообще всё, всё, всё уникально поёте, а это главное, самое главное это დანარჩენი вообще ისა რა ეს ამბავია რა. აბა დავაცხათ ხალხო დავიციოთ წინ მივესალმოთ სტუმრებს გენაცვალეთ. პრობლემა არ არის. თეთრი კოსმოსი რო ვაცვია. ო. ეს არის ამის ფული მომცა და მერე თუ გინდა ერთი კვირა იამაჰა მეტყი თავში კაცო, არ არის პრობლემა. აბა ვინ ამოხელე ნაჩალნიკი ეს? სასაულში ბიჭო, რა ჩემ დედას გიფიცები, ეს არის ეხლა რაც კი ამიერკავკასიაში ეხლა დედას გიფიცები შემოდის ეს რა ქვია, ბეტონის ლუსმანი, ეს აკონტროლებს რა. აი შენგენაც ქერის ორმოსში ყოფილა, ქერის ორმოსში. რაც შედი არ გაიგონოს ვინმე. გაიხარე ჩემო კეთილო ადამიანებო, მეგობრებო, მე მინდა რეპერტუარი. მე მინდა ერთი ულამაზესი სადღეგრძელო შევამქო რა ეს სუფრა სადღეგრძელოთი და მოდი დავიწყო ეხლა ვიმყოფებით ხო ეს ულამაზეს ქალაქში ვართ, მოსკოვში ვართ, ჩემო საყვარელო ხალხო და მოდი რა კეთილმეზობლობა მინდა დავლოცო. ეს სითბო და სიყვარული არ დაიკარგება არასოდეს რა. არასოდეს არ დაიკარგება, რაზეა ლაპარაკი ჩემო კარგო. ეხლა ვიღაცები ენებს ატლიკინებენ აქ რომ რაღაცა ისა და დაძაბულება და ისა. რა გვაქვს გასაყოფი ჩემო კარგო, რა გვაქვს გასაყოფი მითხარი ერთი რა. რა გვაქვს ამაცი ახლობლები ვინ არ გვყავს მითხარი ჩემო დოლარის, ამაცი ახლობლები ვინ რა თქმა უნდა, რასია. ბოლო მატუშკა რასია. ერთი მართულ ხლართი ყავს ბოლო-ბოლო რა გვერდი გვერდავად მე გენაცვალე. რაზეა ლაპარაკი ხო? ხო რაღაცა ეხლა ჩხუბი გენაცვალე ხან რაღაცა წაიჩხუბებ ხან რაღაც აქ გამოყარეს და რაღაც ენებს ატლიკინებს. ვინ გამოყარა სად გამოყარეს კაცო რა? რა უნდოდა იმას გაჩერებული ხო არავინ არ გამოყრიდა რა რა უნდოდა? ამაზე ვლაპარაკობ ეხლა. ძმას არ გამოუღდი ხარ სახლიდან ჩემო კარგო. საუბარი გინდო. ხო ხან ძმას ეჩხუბები ხან იმას ეჩხუბები. ესეა ძმაო აბა რა. ეხლა რა მოიმიგონეს ეხლა იმიტომ ოკუპანტი და რაღაცეებზე ჩემ ტამარა გენაცვალე რა. რა შუაშია ოკუპანტი? აი იმაზე ვლაპარაკობთ რა. რა შუაშია ოკუპანტი ჩემო კარგო. ანდა რა იყოს ოკუპანტი კაცო. იყოს მე თუ არაფერს დამიშოვებს იყოს ოკუპანტი. ანდა რა იმ მიწა ჯიბეში ჩაიგებ და წაიღებ თუ რა? შენ არ რჩება ის მიწა ისე? რაზე საუბრობ? ამაზე ლაპარაკ ჩვენ სიყვარულს და ჩვენ მეზობლობას დალოცავ ჩემო კეთილო ადამიანებო. გაიხარეთ აბა გენაცვალეთ გაიხარეთ და აბა ტუშიკლიჯე თქვენ გენაცვალეთ გაიხარეთ. გენაცვალეთ გენაცვალეთ. აუ ძალიან სასმელია ბიჭო ეს. აუ აი ეს თუ შეიძლება რომ ჩემგან მე არ აბა დოლარიჩ გელოცოლე. გადაიღე ჩემო გენაცვალე დოლარიჩ ახარ გელოცოლო ჩემი თავი. უნიკალური შესყი გელოცოლო. რა უნდა ხდებოდეს გადარეული ვარ კაცი სიმართლე გითხრათ რა გადარეული ვარ. ესე იგი ოთხი ტრაილერი ფალსიფიცირებული ღვინო და ბორჯომი მე მქონდა სარატოვში. და გამიჩერა მილიციამ და უნდა გავჩხრიკოთ. რატო ჩხრიკავ, როდის დამიმალავს, რამე დამიმალავს ოდესმე. დოლარიჩას კონტრაბანდის გარდა რამე სადმე რამე გადა აქვს ოდესმე რამე გადა აქვს. არ არსებულ. მე მინდა ჩემო კეთილო ხალხო. მოусმინოთ ამა და ამ სიყვარული და დიდი გული! შენ გენაცვალე. მაყოლებს გავცი. მე მინდა ჩვენი კულტურის სადღეგრძელო დავლიო რა. ჩვენი კულტურა მსგავსია ჩემო კარგო. ესნი უასიეს იუნასია ეს, ეგრე არ არის ჩემო კარგო, ხო? რა ვიცი ეხლა სახლები თქვენც არ გაქვთ, ჩვენც არ გვაქვს, თვალები, ხელები, ფეხები ჩვენც არ გვაქვს. მე საერთოს მეტი რა არის, დანახვა უნდა მას ჩემო კარგო. გაგვიმარჯვებს ჩვენ კულტურას გაუმარჯვებს. იმის თქმა მინდა რომ ჩემო კარგო, სად იქა ჩემი, სად იწერა რა ამერიკა და ის რა საიდან მომინდო მე რა, როდის ყოფილხარ ძმაო? ჯერ როგორ შეიძლება ბიჭო უნიტარულ ქვეყანაში რომ შენ ამას დემოკრატიას მთხოვ? რა სისულელეა, საიდან ითხოვ? ჯერ იცი ბენჟამინ ფრანკლინმა თავის დროზე რა თქვა? აი ესე რა მარტო როდის თქვა კაცმა რომ მეო ძმაო, ჩემი ინტერესები მაქვს. არ მაინტერესებს დანარჩენიო. რა ხო, როდის იყო შენ? შენ ძმაო, სტალინმა რო დაისვა, აი ისა რა ქვია, ჩერჩილი რო დაისვა, ხო? აი ესე როგორ შენ გიყურებ ეხლა რა, აი ესე. რამხელა დოკუმენტი დაუდო, იცი? აი მღელა რა, პატარა რაღაც დაუდო და წაიღეო რა თუ გინდა. თუ არა და კარგად იყავიო რა, გენიოსი იყო სტალინი რა. ვინც უფრთელებენ. ამაზეა ლაპარაკი, სად მიდიხარ? ამერიკის რო იქაჩები, ჩემო კაცო. ამერიკა იცი რომ 10 წელიწადში აღარ იქნება ჩაიძირება საერთოდ. ხო, აი ესე აღარ იქნება პირდაპირ წერია ძმაო, შავი თეთრზე. სად წერია? სად წერია და ასავალ დაშავალში პირდაპირ წერია ძმაო. 10 წელიწადში ამერიკა აღარ იქნება. სად იჩინება რა იჩინება? გაუმარჯოს მოდი მე არ ვიცი, მე გეფცემი ნაღველთა არ ჩვენ კულტურას გაუმარჯოს, ამიტომ გენაცვალე, აბა. გაუმარჯოს გენაცვალო ჩემი ტუში შეუბერეთ ერთი ტუში დავსხებ. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. გენაცვალეთ, გაიხარეთ, გამახარეთ. მომინდომეს აქ ამერიკანიზაცია, სად მიდიხარ ბიჭო, ვის იმაშები ეჯიბრები და აქ ისა რა ქვია, ჯერ მეჯავრება ეს ინგლისური და საშინელი ენა ეს რა people და fuck you და მართლა მამა პაპას გულში და ჩალ ფინურაში აცხოვრებენ ქართულად. რა people და fuck you მინდა მე აქ არის ინგლისური ისა როცა ვაჟას ქვეყანაში ძმაო კაცმა ფუტბოლი და ფიფკი ალაპარაკა რა people fuck you მომინდო მე აქ. მე მინდა ჩემო კარგო. გენაცვალეთ. ხო. მე მინდა ამ ჭიქით მეგობრობის სადღეგრძელო დავრიო რა. მეგობრობა ეს არის აუცილებელი პირობა არსებობის ტვლის. იმიტომ რომ ჩვენი მამა-პაპა თავიდან როცა მეგობრობის გარეშე არაფერი არ იქნებოდა ჩვენ ვამყოფილიყავით, იმიტომ რომ მამა-პაპაზე დიანა ტოვარი ყოველთვის იყო უნიკალური და შესაძლებლობები და სავსე გაიგე ჩემო კარგო რა. და სულში როცა გვაფრთხებენ, მაშინ უნდა ადამიანმა აღადგენ და მართლა უნდა თქვა ჩვენი სიტყვა რა. სულში ჩაფუთხებას არავის არ ვაპატიებ ქართველი კაცი. რაზე საუბარ გენაცვალოს ჩემო. ჩაფუთხებას არავის ვაპატიებ. აი ეს არის ჩემო კარგო, შენ გენაცვალე, შეკრებული ადამიანი ჯაყა. მე ამისი თქმა მინდა. და ლექსით ვიტყოდი მეგობრების სადღეგრძელოთ რა. ეხლა მეგობრობა ის არის ძმაო, რომ უნდა დავეხმაროთ ერთმანეთს რა. ხან მე გამიჭირდება, ხან მე გამიჭირდება და ესეა ეს მეგობრობა და ხან თქვენ დამეხმარეთ. შეგერა კაცო. რას ეკიდე? ბიჭო, იამახე არ მეგობრებო, ამ ჭირგი დოლარიც გაუმარჯოს ამ უნიკალურ ადამიანს, რომელმაც გადაწყვიტა და შველი თავისი სიყვარულით დაჭრა. თავისი ადამიანობა შეინარჩუნა და შველს ესროლა სიყვარულის. ის არის თქვენი ფულიანი დედები კი მეთქვენ. ვერ ხვდები. ხო, რას ვერ ხვდები? ჭიკა. ვინ ჭიკა? შუშუშის მინისტრი ჭიკა. აუ, ვერ მივხვდი. გოგო, პოლიტიკას არ უყურებ შენ? ვა, საღოლ, საღოლ. კიდე ახალი იცი ძალიან მაგარი. აბა? აბა თუ მიხვდები ვინ ვარ? ვინ ვარ აბა? კიდე ერთხელ აბა? რაღაცა მეცნობა, მაგრამ გაეროში ვარ, გაეროში. აუ, ვერ ხვდები. ღარიბაშვილი გოგო რა. აუ, ღარიბაშვილი. კიდე ერთი ძალიან მაგარი. აბა ამას თუ გამოიცნობ? აბა ვინ ვარ? უფლებები წამართვეს, უფლებები წამართვეს, სახლში მზივარ. აუ, ნამდვილად ვერ ხვდები რა. მარგველაშვილი გოგო რა გჭირს? შენ აზი არ ხარ პაროდიების. აი დავიწყე მუშაობა თუ ვერ მოკლავ დირექტორი. თავისუფალია? ისმენ გალდასტანიშვილის თქვენ ხართ ხო? მერე ხმიეცი რა ნომერი? მზად არის, შეგეძლებთ წაიღოთ. აგარინებთ. ამის მაიონეზისას გადაიხდით მეორე სალაროში. მოიცა, ერთ წამს მაიონეზიანი რატო გაატანე? რა ვქნა გოგო, აბა ამ დისტრიბუციას რა უყო, გამომაგდებენ იქიდან და. ეს ვიანი რატო გამარჯობა, გისმენ. ნომერი მე. ნომერი, ფასიანი ნომერი იქნება? არა, ამის მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ რასაც შეგვიცემთ, სულ ერთია. კი ბატონო, ძალიან კარგი ნომრები გვაქვს სხვათა შორის ნებისმიერი. სულ რა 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 ნომრებს გააჩნია. აი თქვენ თვითონ განსაჯეთ რაც მოგვიხდება, რა ვიცი. რა ვიცი, აი რა ვიცი, ძალიან ბევრნაირი გვაქვს მაგალითად. აი ძალიან ბევრნაირი მაგალითად. აბა. ღორასი რო იყოს? კი, ღორასი რა. აი ამ დებილობა. აი აი. აი ღორის პონჩი რა. აუ არა, არ მოგვწონს. შემრაცობა ნუ მოგვაყენებ, შენ შემაგვიყვე რაღაც. ამ ეს სხვა. შემიძლია ტახასი უფრო კლასიკურია. ტახივით კაცი ხართ, მაინც მოგიხდებათ. აუ გვეღარ დავება. არ გვინდა არ გვინდა ტახასი, რამე ისეთი რომ მომიხდეს, რა ვიცი. აი მე რომ მომიხდეს რა, ისეთი. თქვენ ზია მანქანა ავტომობილი? არა, მაგრამ უნდა გადმომიფორმოს, ხო ვიცი, ვერ გავიგე, რატო უნდა გადმოგიფორმო ახლა? აუ, გადმომიფორმე. მე რატო უნდა გადმოგიფორმო? აბა მანქანაში რო გამოფორმე, კაი იყო? აღარ კაი იყო, ხო, მაგრამ ანუ გადმოგიფორმო მანქანა? აი მე რომ მომიხდეს ისეთი. თქვენ სახელი რა ქვია? თაკო. თაკო, შეიძლება თქვენი სახელობის ნომერი დავხოთ, მაიცით რა არის? თაკო, თა. იცით რა არის თაკო, ტი დაიწერება ტეთი. ანუ ტაკო გამოვა, გესმით? ხო და ნუ რა ვიცი, მაინც ტაკო უხერხული ხომ არ არის? რატო? და რა ვიცი, უკან რა თქმა უნდა, ისე ფრთხილად ივლით ახლა, მაგრამ უკან რომ დაგარტყათ და შეგიღუნოთ ახლა ტაკო შეღუნული ხო არ ივლით? აუ, ვინ დაარტყა ტაკო? ტაკო შეღუნული მტრისას, რას ამბობ? აი, სხვა რა გაქვს, აბა რა შეიძლება? იცით რა არის? აი ეს რომ იყოს. აი ეს ნახეთ აბა. აბა ნახეთ. ეს რა არის? ბო 0 0 0 ზი. რა ბოზი? რა არის? არ ვიცი, მაშინ რამე სხვა. აი ეს 10,000-იანი გვაქვს, რა ვიცი, თუ გადაიხდით ძალიან აუ, თუ კაი კარგია. იქნება. კაი იყოს და როგორ მიაქვს ხოლმე. კი, აბა. ჩათლახი? ჩათლახი. ჩათლახი? რა ვიცი, ნამუს გარაცხილებს და ჩათლახებს მიახდა. აი მე გვეხაძავება რაღაცა უფრას. ჩვენს ამსახურდა ვინ არის შენი უფროსი მითხარი? მან უფროსთან არ შეხვიდე გეღვაწები რა. აი რატომ ეხაძავებ? მე რო ყავთ უფროსთან შეხვიდე. არ შეხვიდე. დებილი ხარ. ბოდიში ნუ ინე არ შეხვიდეთ უფროსთან რა. აქ კაი ნომერი ეგეთ უფროსი არ შებრძანეთ გეღვაწები. უფროსი დიდად მარჩხამს ესე არ შეხვიდეთ უფროსთან რა. ეკა მიხედებ ამალ. აბა ნამდვილად არ ვიცოდი თუ გეგეცხილებოდათ რაღაც ეგეთი რა. გამარჯობა, ხო ჩემი ჯერია ძმა. გამარჯობა. ხო და მერე მივედი, ხო და ინახე. გამარჯობა ქალბატონო. მოდი გაკოცე. მოდი, მოდი, რა გადაკოცნი ქალი ხარ მე. ბოდიში რა, აქეთა მხრიდან ვერ კოცნი, ნაჩხუბარი ვარ რა. ვერ მიცანი შენ? ვერა, ვერ გიცანით. ვერა, ხო? ვერა. რატო იტყუებით თქვენ? არა იცით 1000 რა ადამიანი 1000 ძმაო, გუშინ ვიყავი მოსული, გახსოვ არ გუშინ რო ვიყავი მოსული? სამწუხაროდ არ მახსოვს. ხო, 8 7 7 7 ხო მინდა თქო. გახსოვს? და მითხარი რომ აღარ გვაქვ ეგ ნომრებიო. და როგორ არა გაქვთ გუშინ დავინახე ვიღაცას ეყენა მანქანაზე. დიახ, მაგიტომ გითხარით რომ აღარ გვაქვს მეთქი, იმიტომ რომ გაცემული იყო და შესაბამისად ვერ მოგცემდით. ა ჩემამდე წაიღო ვიღაცამ? დიახ. ო, ანუ დამასწრეს? ეგრე გამოდის სამწუხაროდ. დასწრებაზეა, ანუ ყველაფერი? დიახ. დაჟე? ნუ, რა ვიცი, სხვამ აიღო და მე ვერ დაგეხმარებით ვერაფრით. ხარაშო, რა. პროსტო მერე არ გეწყინოთ. აი, რა უნდა მეწყინოთ? ო, აი არ გეწყინოთ. ხარაშო, გითხარი, ხო? კი ბატონო. მე კიდე მოვალ. მერე არ გეწყინოთ პროსტა რა. არ გეწყინოთ. გასაგებია, რა უნდა გვეწყინოს? დაჟე? რა უნდა მეწყინოს მე? როცა ვარ. როგორ? აქეთ არის გასასვლელი. ეს ნაზლო დამიკიდეთ აქ? არა, ეს კაბინეტის კარია და აქეთ შეგიძლიათ გაბრძანდეთ. იქედან მოვედი? დიახ. დაჟე? გამარჯობა. ესე იგი, რა მინდა რომ ხო, ჩემ მანქანას აქვს, აი ოთხკუთხედი ჩარჩო აქვს და ისეთი ნომერი მინდა რომ ავიღო რა. კი ბატონო, ეს უნდა გადმომცეთ მე და მარეხი ოთხკუთხედი უნდა და მიეცი რა. ვაიმე ვინ მოსულა, როგორ ბრძანდებით? გამარჯობა. როგორ ხარ გიგი, გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხარ, ხო კარგად? კარგად. ანუ გირეკავდით, რატო ემოხვედით აქამდე სხვენელებს, სხვათა შორის. კარგად. გათ იყო. კარგად, აქ დაიწყე მუშაობა? კი, დიდი ხანია უკვე. ხო, დიდი ხანია არ მინახე ხა. ხო, დღეს დავიწყე, მაგრამ დიდი ხანია მუშაობ. რა შვები შენ? რა მანიშნავს რა, მანქანა ვიყიდე, BMW. BMW, რა მაგარია. მარეხი. დიახ, ნომერი ოთხკუთხედი ნომერი უნდა მანქანაზე მისაკავად და გაუფორმე. ეს არ ჯდება ოთხკუთხედი ფორმა გინდათ? ეხლა მე ერთი წუთი. მოიცი. რა? ერთი წუთი. არა, ეხლა გაგიკეთებ ძალიან მარტივია. მოიცა. არა, გეტყვით ეხლა, უყურე, აგიხსნით რა და როგორ არის ხო და ეგ მერე რას აგიხსნით. რა გააკეთა? აი, ოთხკუთხედი ეს ჩაჯდება ძალიან მარტივად. და დანარჩენი ნაწილი სად წავიღო მერე? თქვენ რა მანქანა გყავთ? BMW. BMW, ამას უკან სანომრე ადგილას დაამაგრებთ. ამას გვერდებზე და მით უმეტეს BMW თუ გყავთ, ორიგინალური იქნება, ფანჯარას ჩაუწევთ, ხელი გადმოყოფილი სიდენია უკან ბარი ვაითი ჩართული და ნაშების მაგნიტი. ლელაში თვითმაგნიტი. მეხვეწები რა, ერთი წუთი. მოდი, მე გამოგიწერთ რა, მომეცით, მე გამოგიწერთ. საჯაროდას ეს სახელმწიფო სტრუქტურებში მივლად ხედავთ. ხო, კი. სტრუქტურებიდან რომელი მოგწონთ ისე? სტრუქტურებიდან? კი. რომელი სტრუქტურებიდან? სახელმწიფო. რა ვიცი ეხლა თუ შენ რომელი მოგწონს? მე მომწონს ძალიან მოგვწონს პატრული. პატრული რატო? იმიტომ რომ ევროპულია. აჰა. ნუ მადგან ხარ თავზე გაიწიე. კიდე იუსტიცია. იუსტიცია რატო მოგწონს? იმიტომ რომ გამართულია. აჰა, კიდე? კიდე ძალიან მომწონს ფინანსთა სამინისტრო. ფინანსთა სამინისტრო რატო? ჩემნაირია, ვერაა დალაგებული. ძალიან საყვარელი. ისა უგაცრავად. მისი რვიანია. შეგიძლია ნომერი რომ მომაწოდო? ნომერი კი, ეს აღარ გინდა? არა, ეს არ მინდა, ნომერი მინდა. ეს ისევ ისევ ესეთი ნომერს აგირჩევთ. აი ისეც რა მართლა რომ შეგეფერებათ. აი ეს ნომერი ინებეთ, ნახე რა ლამაზია. ეს ტელეფონის ნომერია, ეს რად მინდა? ჩემი ნომერია მერე. ანუ ამას წინ მივაგროვ, თან დაგირეკე. თან მივირეკებ, თან მარტო. ერთი წუთი გეხვეწები, იქეთ გაიწი და მალე მომეცი რა გეხვეწები, მეჩქარება რა. შემოსასვლელში რო ბენტლი დგას. დიახ. ბენტლი რო დგას შემოსასვლელში ბოლო მოდელის. ის ვისი მანქანაა? ეს ჩვენი უფროსის მანქანაა. ჩვენი უფროსის მანქანა, ძალიან მაგარი მანქანაა ახალი ნაყიდია სხვათა შორის. ძალიან მაგარი მანქანა. ჩემი ოცნების მანქანაა. ჩემი ოცნების მანქანაა. მართლა? მე გიждები ოცნებობაზე. მეოცნებე ხართ? ისე რა. გინდათ სიურპრიზი გაიკეთოთ? <laughs> კი. მანახეთ თქვენი პირადობა. ერთ წევ დამსვი რა ეგ არა, ან იყავი. და რას აკეთებ? მოიცადეთ? ორლოვი ხო? დიახ. რას აკეთებ? ერთი წუთით. ეს პირადობას ავიღებ. ერთი თქვენ სახელზე გავაფორმე სიურპრიზია. ხასახები არ მაქვს ოღონდ. ამ მაგასაც ვიჩალიჩე მოგასწით. როგორ გავაფორმე თქვენ სახელზე? არ პრობლემაა, აქ ყველაფერს ვაკეთებ, თავი თქვენ სულელი გქონდეთ. ანუ ის ბენტლი გარეთ რო დგას შემია? კი, თქვენ სახელზე გავაფორმეთ, შეგიძლიათ იაროთ, რა პრობლემაა? მარე ხი ერთ წამს მომისმინე ბენტლი გადაუფორმე? ორი დღით რა და მერე ისევ გადმოვაფორმეთ რა მოხდა? იაროს რა ერთი იარაგი. ერთი რა მაინტერესებს ძალიან თქო. ეხლა მომივიდა SMS რომ ჩემი მანქანა არის ვინმე მე არაფერი არ ვიცი ბატონო დირექტორო. სახელზე ჩემი მანქანა. ბატონო? გიგა ორლოვის სახელზე არის გაფორმებული. SMS მოგივიდა? დიახ. ანუ SMS-ები აქვს თქვენ ტელეფონს, აა კარგია. გიგა ორლოვი აი ეს არის. გამოგებრობას აქვს ადგილი. გიგა ორლოვი მე ვარ და არ ვიცი. ჩემი მანქანა თქვენ სახელზე რატოა გაფორმებული? ხო და ანუ გადმოაფორმეს და მე ჩემი მანქანა თქვენ სახელზე რატო არის გაფორმებული? გიგა ორლოვი ეს არის. მე არაფერ შუაში არ ვარ, გადმოაფორმეს. გიგა ორლოვი ეს არის. ერთი წუთით თუ შეიძლება შენთან შევაბრძანდეთ. მე რა შუაში ვარ, ვერ ეს არის გამიგებ. გიგა ორლოვი თქვენ მობრძანდით? მე ვარ, მაგრამ მე რა შუაში ვარ? ერთი წუთით შემობრძანდით ჩემთან. ხო და რატო გამაგებინე? ბატონო გიგა გირჩევთ რომ შებრძანდეთ. და დასკნადით რა. ჩემთან შემობრძანდით ერთი წუთით. დირექტორი ძალიან კაი კაცია. ჩემთან შემოდი ერთი წუთით. მიდი, დაგელაპარაკება და. რა გნებთ? არა, სიკეთე ვაიმე, ვაიმე, ვერ გადარჩება ის წუთი. ეს სულელია, ვია სულელები ხართ სულ ყველა. რა მოხდა? აი მე არ ვიცი. რატო ხდება სუფქო? ჩემთან შემოდი. შენ. ეხლა ამ ცოლი მუშაობ ბატონ დირექტორო. ხუთ წუთში ჩემთან შემოდი. ხუთ წუთში ვერ მოვასწრებ თვითონ ჩემ კაბინეტში შემოდი. ხუთ წუთში. ხუთ წუთში ვერ მოვასწრებ. ორივე ჩემთან მე რა შუაში ვარ ბატონო დირექტორო. ხუთ წუთში. შემოვა კარგი. შემოდი შუაში. მე რატო ხუთ წუთში. არა, შენს გამო მხვდება ხოლმე მე. დაწნარდი ეხლა რა. შედი ეხლა. კლიენტი მოვიდა და დაწნარდი. მიცანი? ჰა? გისმენთ. მისმენ კი არა, აქ მარტო ნომრებს აფორმებ თუ იარაღის გადაფორმებაც შეიძლება? შეიძლება იარაღსაც ვაფორმებ. აა, მანდ მოვიდე? კი ბატონო, აქეთ შეგიძლიათ მობრძანდეთ. დაჟე! მობრძანდით აქეთ. გაქვთ იარაღი თან წამოღებული? აბა ეხა სურათს ხო არ წამოვიღებდი იარაღის. მინე. გადაფორმებამდე ფრთხილად იყავი, დატენილია რა. ჰა თუ მაინდა გაიწიე, გაწიე. გასაკეთი. ვერ გაწიე. და თუ დასვია? აუ. რა გუდუნა ეს? კაი, გაჩერდი. აბა პირველ ბიჭი რას იარაღი რა მაგარია? რა დამიფორმებთ? დაღაჭე ფული? ვაიმე გეხვეწები, გაჩერდი. დატენილია, ჩემი დაიკო აქ შარი არ მანახოთ უღრმესად. არა მაგარია. დადე. ვახ, ჩემი. რა ქენი? რა ვიცი, თავისით გავარდა, მე რა ვიცოდი დატენილი თუ იყო. ვაიმე არ არსებობს. ბატონო დირექტორო, როგორ ხართ? რა ქენ ეს? ბატონო დირექტორო! ბატონო დირექტორო, როგორ ხართ? ვაიმე სისხლი მოსდის! გამოდი, გამოდი, ფულს გავუსინჯავ. ერთი წუთი ფულს გავუსინჯავ. სასწრაფოს ხო არ დავარეკეთ რა? ერთი წუთი. დამ დამ. დარეკე სასწრაფოში. დამ დამ. დამ დამ. სუნთქავს? ვაიმე აღარ სუნთქავს. ვაიმე არ ვაიმე აღარ სუნთქავს, მოკვდა. ალბათ მოკვდა, აბა აღარ სუნთქავს.